100 years later, the life of the Negro is still sadly crippled by the manacles of segregation and the chains of discrimination. 100 years later. Ახალი მუსიკალური ნომრის პრემიერა რა ჩვენს ეთერში Freedom Dylan Shidobis. Dylan Shidobis. ძალიან გვიხარია რომ ჩვენთან შედგა ამ მუსიკის პრემიერა, იმიტომ რომ ჩვენთვის ერთ-ერთი გამორჩეული არტისტი ხარ ნამდვილად. და შექმნის ისტორიაც საინტერესოა ხომ ამ მუსიკალური პრემიერა. სახელწოდებაც რაღაც დღევანდელ რეალობას შეეფერებოდ. Freedom. და რაზეა ეს ისტორია? რა ეხა რასამე რამბებიც მოხდა ამერიკაში, ხო, რასიზმზე. აჰა. გამახსენდა მარტინ ლუთერ კინგის გამოსვლა, ცნობილი 1973 წელს. და ამ გამოსვლაში ლაპარაკობს იმას, რა პრობლემას დღესაც არის სამწუხაროდ, ხო, სოფლიოში. აჰა. და იმდენად ჩაჟდა ეს მისი გამოსვლა კონტექსტში და იმდენად ყველაფერი თქვა, რაც ვფიქრობდი, რომ ალბათ ეს ინსტრუმენტალი ცალკე შევქმენი, ხო. და დავას ამოვჭერ რამდენიმე ფრაგმენტი ამ ინტერმოდან გამოსვლიდან და ჩავსვი ამ მუსიკაში რომ რაღაც შემი რაღაც პოზიცია დაგეფიქსირო. ერთ-ერთი ფრაგმენტი იყო I have a dream. I have a dream. ხო, ჩემი ოცნება რა არის? ჩემი ოცნება ალბათ ღევანდელ სიტუაციაში ეს არის რაც მარტელ დეგინგებს რომ ეს პრობლემა რასიზმის მორჩეს ალბათ. ამ შემთხვევაში სხვა ოცნებებიც მაქვს, მაგრამ ალბათ ეხა ადეკვატური ეგარია ალბათ შემთხვევაში. კარგი, მაშინ მოდი იზოლაციის პერიოდზეც ვისაუბროთ. ძალიან ბევრმა მუსიკოსმა თქვა რომ აი მეო რაღაც კუთხით ჩემს საქმეს ვერც მიუბრუნდიო რა, ზოგმა ვერ აიღო ინსტრუმენტი ხელში და ძალიან გაუჭირდათ რა ეს პერიოდი რა. რომ დამშვიდებული იყო ესე ვთქვა და შენთვის რამდენად ესეთი მძიმე იყო. Ну, რა თქმა უნდა, იმას არ გიკითხები ხარ ყოველდღურად რომ ცხადდებოდა სტატისტიკა გარდაცვლილი ადამიანების ეგ თავისთავად რომ დიდი ტრაგედია უბრალოდ შენ როგორც მარტო დარჩენილი შენ თავთან ადამიანი. ჩემთვის ხალხაშორის შედეგი გამოიღო ძალიან დიდი, იმიტომ რომ ჩემ ოჯახთან და წავედი კახეთში, რომ დაიწყო თუ არა ეს каранტინი.
და ნუ იქ წავიღე ყველაფერი აპარატურა ყველაფერი და საერთოდ შევაკეთებდი მუსიკას და ძალიან ბევრი რაღაც შევქმენი ამ ეს მუსიკას დავიწყე იქ ამ ნაწილობრივ ამ გაკეთება და დავამთავრე შემდეგ ასე რომ შემიძლია ვთქვა რომ შედეგიანი იყო და სულ ვცდილობდი რომ რაღაც მეკეთებინა მუსიკის სფეროში ვერ ვიწე უშედეგოდ გავატარე და რაღაცა ანუ ბევრი რამე მოასწარე ბევრი რამე მოასწარე და ბევრი ძალიან კარგი დრო მოვიგე უფრო მეტი ვიდრე ეს ჩვეულებრივი ცხოვრების დროს ხდება იმიტომ რომ მართლა არაფრის თვითონ ხო იქ რაღაც კონკრეტულად იღებ და შეგიძლია ჩადო მთელი დრო ამ მუსიკაში ან რაღაცას გიყვარს იმაში და მეორე მოახერხე ერთია რომ შექმნა მუსიკა და მეორეა როგორ უნდა მიაწოდა ის მაყურებელს დღევანდელ რეალობაში კლუბური მუსიკის სივრცეები ასე თქვა თაგედილია ანუ ალტერნატივა არ ვიცით არის თუ არ ან როდის იქნება შენ როგორ ხედავ კლუბური ცხოვრების მომავალს კლუბური ცხოვრების მომავალს ხედავ ალბათ უფრო რაღაც ახალი სივრცეები მგონი უნდა შეიქმნას გარე თუნდა გადავიდეს მგონია რაც გახსნის სივრცეში და ნუ ეხლა რაც საშუალებას ქონდათ პრინციპში გააკეთეს live stream-ები ეგეთი. კი, ჩვენ საუბრობთ სტუდიაში, სწორედ ამის. live-ში ერთვებიან ბევრი სხვადასხვა კაი DJ-ი. მაგრამ ნუ მაინც სხვა არის ხალ live-ში Facebook-ით რო უსმენ, ვიდრე იქ ხარ და იქ უსმენ. ასე რომ იმედი მაქვს რომ რაღაც კლუბური ცხოვრება კიდევ უფრო რთულად წარმომედგენია. ხო, იმედი რომ იქ ჩაკეთებ. ხო, და თუნდაც აი ღია სივრცეში. ხო, ან პირბადეებით. ან პირბადეებით და რეგულაციებით უნდა იყოს, მაგრამ იმედი მაქვს რომ მალე დაბრუნდება. ხო, ნუ, იმიტომ რომ მაგრამ რაღაც ახალი ფორმატი მგონია რომ უნდა შეიქმნას ალბათ დღეს სანამ ეს ამბები მორჩება, მანამდე. ხო, ყველა რაღაც გამოწვევის წინა შედგას ახლა ჩვენ ვატარებით ვიმზავრეთ და ნუ 5 საათი წარმოიდგინე გვეკეთა პირბადეა. ხო, ეგეთი შეუძლებელია. უნდა შეცხოვრე კომფორტი დაირღვიო, მაგრამ სამაგიეროდ თუ ხო, ანუ ეს თავის თავს და გარშემო მყოფს. live stream-ზე რადგან საუბრობდით, ხომ არ გეგმა ამ მიმართულებით რაიმეს, რომ შეგავაზე შემსმენელს? გეგმა მქონდა ახლა სადახლის ისიში და კიდე ვაპირებ live stream-ს არა უკვე აი რას ვილაპარაკე გარე სივრცეში და გეგმილი მაქვს ივლისში სადღაც დაკვრა ადგილა ვაკის პარკში 33-ში კლუბში სადაც ნუ ვაპირებთ ესე რომ რაღაც კონცერტები ჩატარდეს გადაგები და დიჯეი არის იდეა რომ სპექტაკლები ჩატარდეს იმიტომ რომ ყველა სფერო გაჩერებულია და სპექტაკლებიც იქნება იქ კონცერტებიც იქნება ჩვეულებრივი სხვადასხვა და DJ live-ზე ძალიან კარგი შესაძლებლობაა მართლა ყველასთვის და იმედი მაქვს რომ ხო ეს ყველაფერი განხორციელდება. ჩვენ დიდი იმედი ვუყურებთ. და ყველა მონატრებულია, ყველას ერთი სული აქვს რაღაცნაირად სცენაზე გამოვიდეს და ძალიან საინტერესო იქნება სხვადასხვაშორის აი ხა აი ყველაფერი ახლა რომ შეიკრას და ყველამ თავი წარადგინოს რა მუსიკოსებმა მსახიობებმა ძალიან საინტერესო იქნება ამის ნახვა, იმიტომ რომ ეს რაღაცა აი ცოტა აშვებული პოზიციიდან იქნება რა, იმიტომ რომ სამითვია ხალხი რა ფორმატიც ესეთი არის რომ იქ ადგილი რაღაც ახალი ისი იქნება და საინტერესო იქნება. კი, ვიყავი სპექტაკლების გარეთ ძალიან საინტერესო. იმედი მაქვს რომ უბრალოდ ხორცი შეესხმება ყველაფერს. და ჩვენ დავესწრებით ედისი კეთ და ყველა წესის დაცვით რაც მნიშვნელოვანია დღევანდელ რეალობაზე მორგებული დისტანცია, პირბადეები, ტემპერატურის გაზომა, ყველაფერი იქნება, მაგრამ ნუ სამაგიეროდ ჩატარდება ეს. ხო, ყოველას ჩართულობაა საჭირო სხვადასხვაში რა. ყოველას ჩართულობაა საჭირო მაყურებლის, იმ ადამიანების, ვინც ამას აკეთებენ და გარე ადამიანებისაც, ვინც ამას ხელს შეუწყობს, იმიტომ რომ სხვანაირად სამწუხაროდ არ გამოვადა. თუ გვინდა რომ დავისვენოთ რაღაცა, ხო, სულიერი საზრდო მივიღოთ. მე მგონი ყველა რაღაცა ჩვენი წვლილი უნდა შევიტანოთ. კი, ასეა. ძალიან დიდი მადლობა სტუდიისთვის. მადლობა რომ ჩვენს ეთერში მოხდა ეს პრემიერა. ბერძნული ძველი ხანდაკებასავით კი გამოიყურება, ესე არ მეთქვა არ შემეძლო რა ესე რაღაცა. კინო ბეტონივითა. ასეა. მადლობა. შედა გელოდები.